მოგესალმებით მეგობრებო, რა გავაკეთოთ თქვენ იმ შემთხვევაში, როდესაც დაგვავიწყდება Instagram-ის პაროლი, ამისათვის საჭიროა მიბმული გქონდეთ თქვენი Instagram-ის აკაუნტი, Facebook-ის აკაუნტს, ახლა კი გაჩვენებთ თუ როგორ უნდა იყოს ეს. შევდივართ Facebook-ზე. შემდეგ პარამეტრები. ჩამოდივართ ტაბლა და ანგარიშების ცენტრი. შემდეგ პროფილები. Так უნდა იყოს თქვენი Instagram-ის აკაუნტი დამატებული. ახლა კი განახებთ როგორ შევწოვოთ პაროლი. შევდივართ Instagram-ზე. შემდეგ პროფილზე. შემდეგ WhatsApp-ზე და აი. შემდეგ settings. შემდეგ security. შემდეგ password. Tata plazeria reset it right Facebook. Anu Facebook-it paroli shechua. Shende gavatsvebit. Tak chavtert akhal parolis. Ai rogor chedat chavtere akhali paroli. Da shende gamaxsoreba. Finding life along the way. Melodies we haven't played. Rogor chedat paroli shechuala zarmadebit.